ბიულეტენის შევსებისას შემოხაზეთ თქვენთვის სასურველი კანდიდატის რიგითი ნომერი. თუ ბიულეტენით შეუძლებელია იმის დადგენა თუ ვინ აირჩიეთ, ბიულეტენი ბათილად ჩაითვლება. ბიულეტენი დამოწმებული უნდა იყოს რეგისტრატორის ხელმოწერით და სპეციალური ბეჭდით. ამის მაგივრად ხედავთ, აი აქვე სულახლო, ბათუმ ხარხები პირიქით მოიწევს საქართველოს სიღრმეში. ყოველდღე თითო გოჯ მიწას გვართმევენ. ჩვენ 1 ოქტომბერს ბიძინას მივეცით ხმა და მივიღეთ რესპუბლიკელები ხელისუფლებაში, რომელსაც თავის დღეში არ გაუმართლია დამოუკიდებლად არჩევნებში. და დღეს რესპუბლიკელების ლიდერი ლევან ბერძენიშვილი და სხვები გაიძახიან, რომ ბაქრაზე გვირჩევნია რომ იყოსო, ვიდრე ნინო გურჯანაძე. მე ვიცი, რომ აქ არიან დევნილები, ადამიანები, რომლებიც საკუთარ მიწა-წყალზე დევნილებად იქცნენ, უკვე მე რამდენად. და ეს ადამიანები ელოდებიან ჩვენგან შველას, ელოდებიან იმას, რომ დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში, დაბრუნდნენ თავიანთი მამა-პაპის საფლავებთან ახლოს და შეძლონ ამ საფლავების მოვლა. პირდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებ და მივაღწევ კიდეც იმას, რომ ჩვენ გვქონდეს ნორმალური, კეთილმეზობლური ურთიერთობა რუსეთთან. არასოდეს არ დავუშვათ პირდაპირ სამხედრო კონფრონტაცია. ჩვენ გავხსნათ რუსეთთან ურთიერთობების გზები, გავხსნათ რუსეთთან ურთიერთობის გზა, გავხსნათ რუსული ბაზარი, მაგრამ უპირველეს ყოვლისა, რუსეთი გადავაქციოთ ჩვენს მოკავშირედ იგივე ტერიტორიული პრობლემების მოგვარებაში. მოღალატეს მეძახდა მე ორი ბიჭის დედას, ის ადამიანები თვითონ შემოუძღვა რუსეთის ტანკებს და მე თითოეული თქვენგანი უპატრონოდ მიატოვა. ჩემი შემოყვანილი ტანკი არავის უნახავს და ვერც ვერავინ ნახავს და მე კი გპირდებით, რომ ჩემ გაყვანილ ტანკებს თქვენ დაემშვიდობებით და ყველანი დაინახავთ. ჩვენ გჭირდება ისეთი მმართველი, რომელიც აღარასოდეს სხვის შვილებს არ გაუშვებს წინასწარ წაგებულ ომში ძმებთან საბრძოლველად, იმიტომ რომ ჩვენ 2008 წელს ჩვენს 20 ძმებს ვეწინააღმდეგებოდით და ვებრძოდით. ეს არასოდეს არ უნდა მოხდეს. საქართველოს მხრიდან არასოდეს ტყვი არ უნდა იქნეს გასროლილი ცხინვალის მიმართულებით. საქართველოს მხრიდან არასოდეს
არც ერთი ყუმბარა არ უნდა ჩამოვარდეს ცხინვალის თავზე და ჩვენ შევძლებთ გავაკეთოთ ის, რაც არის ბუნებრივი განვითარება ჩვენი ქვეყნების. ჩვენ შევძლებთ შევრიგდეთ, ჩვენ გვაქვს მიტევების უნარი, ჩვენ გვაქვს შერიგების უნარი და მე გპირდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ჩვენ აღვადგინოთ ურთიერთობა, რომელიც გვქონდა საუკუნეების განმავლობაში ჩვენს აფხაზ და ოს ძმებთან და დებთან. რომ მთელ საქართველოში კვლავ იგივე ადამიანების ხედან თანამდებობებზე, ვინც თავის თანამდებობას სხვების გასაუბედურებლად და დასატერორებლად იყენებდა. პირი დირექტივებია მიცემული 27-ში, რომ ნაციონალებს უთხრეს არ მიხვიდეთ პირველ საათამდე ადგილებზე. გავიგებთ, თუ გადის მარგველაშვილი პირველ ტურში, მაშინ ხმას მიცემთ ბაქრაძეს. თუ ვერ გადის მარგველაშვილი პირველ ტურში, მაშინ ბაქრაძის ხმებით მარგველაშვილს მიეცით, რომ მეორე ტური არ დაუშვათო, იმიტომ რომ ზუსტად იციან, მეორე ტურში 100 ქნოლს მოუგებთ. განსხვავებით კაცებისგან, არც თქვენ არ გულისხმობთ, პოლიტიკოს კაცებს გულისხმობთ. განსხვავებით პოლიტიკოსი კაცებისაგან, არც პირველი ტურის მეშინია, არც მეორე ტურის მეშინია. არც დებატებში დაჯდომის არ მეშინია. გამოგბრძანდეს ბატონი მარგველაშვილი, ერთი თვია ვიძახი, დაჯდეს ნებისმიერ ტელეეთერში, დამიჯდეს წინ და ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, ავუხსნათ მოსახლეობას, ვის როგორ გვესმის ქვეყნის პრობლემები, ვინ როგორ ვაპირებთ ამ პრობლემების მოგვარებას, მაგრამ ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ მე მასთან ერთად დებატებში მონაწილეობა არ მიმეღო. თქვენ უყურეთ იმ ცირკს პირველ არხზე, როდესაც 2 დღეზე გაყვეს დებატები და როდესაც ბატონ მარგველაშვილს მაქსიმალურად კომფორტული პირობები შეუქმნეს. მე ვეკითხები ბატონ მარგველაშვილს, ბატონო გიორგი, 75%-მა უნდა ამირჩიოსო, რომ ამბობთ ჯერ ერთი რა დამსახურებისთვის და მეორე გეკითხებით, გურჯანაძესთან თუ გეშინიათ დებატების, პუტინს და ობამას როგორ დაელაპარაკებით? Aba,
Აბა,